მოსაცდელში კი თავის რიგს კიდევ ერთი ამბიციური მომღერალი, ლევან ფარჯიკია უცდის. მე ვარ ლევან ფარჯიკია, 26 წლის, თბილისელი. ვმღერებ გარომიო ბენდს. ჩემი სიმღერა, ჩემი სულია, ჩემი სტილია და ჩემ თავს მე ვხედავ ამაში. იცი რა, მე ჩემ ფასი ვიცი და ჟური უკვე თავისი საქმეა რაც იტყვის. მე ამ ჟურს არ ისაპარავის, დიდი ბოდიში, მაგრამ მაშინ მიდი და გაიცა. და ხო თუ მომეწონება. აუ, შენ თუ მოგეწონება. კარგი. გამარჯობა, თქვენი სახელი გვარი? გაგვიცანით. მე ვარ ლევან ფარჯიკია. ეს ჩამირთეთ ეს. ბატონო? ჩართულია, სწორია. სწორია რა. სწორი შენიშვნა მომეცივა ანუ. აა. ვანო და გეგა ძალიან გთხოვთ წესიერად მოიქეცით. ამას უნდა მოეწონოთ ეხლა თქვენ. აბა ლევან მოგვიყევით თქვენ შესახებ. თქვენ ჯობია კითხვები დამისვათ და მე გეპასუხოთ. აი მე დედა. ვა. მომცელა. გითხარით მე თქვენ. მე ამ წუთში მინდა ვიმღერო ბევრი ლაპარაკის გარეშე თუ შეიძლება ვიმღეროთ. კი ბატონო, რა უნდა გვიმღეროთ შეიძლება? იმიტომ რომ იცით რა, რაც რომ მეც ვილაპარაკებ, ყელი დამენღლება და ვერაფერს ვერ ვიმღერებ. აა, კარგით, მიდით იმღერეთ. ესე მალე თუ ეღლება ყელი, რა ვიცი. როგორი ხო? სადა კონცერტმეისტერი? დაუკარეთ. დაუკარეთ დროზე. ლევან, ბატონო. ხო მშვიდობაა. ხო კარგად ხარ? საკმაოდ. საკმაოდ მშვიდობაა. ხო არ დაღალოთ ყელი და დაიწყეთ. დავიწყეთ. მე მგონი რაღაც საოცრება უნდა ჩაიერთო. იცი თუ ვერ იმღერებ, მე დაგვამრავლებთ ჩვენ, მართლა დროზე. ხო და არა, კარგად იმღერებს, არა, ამან იცის. Caro mio ben, credimi almen, se იცი რა, მე მგონი იური ხაცეიშვილია წითელი გზების ანთება. ინო ხერი გაბედავს. მაშინ აღვითქვა კაცო. Caro mio ben. ჩქარა დაუკარეთ, დააგვიანა პუბლიკამ აპლოდისმენტები და სად არისო ეს? ნოტების მიხედვით გქონდათ ნასწავლი? კი. ნამდვილად? კი. იმიტომ რომ რაღაცეებს აკლებდით იქ. ვაკლებ? აი მე? ოპა! იცი რა, მე მგონი ამის განათლება თქვენ არ აგავთ. ბატონო? ან ამის განათლება შეიძლება თქვენ არ აგავთ ნოტის ალბათ და იმიტომ ასე გონიათ. მე? კი, ყოფილი ზუსტად. კარგით, მე არ დაგიწყებთ არაფრის მტკიცებას, არასწორად ჯობია. დამიჯერე სოფო, ჯობია. სუნთქვებს არასწორ ადგილას იღებთ, სიტყვებსაც იპარავთ და ძალიან ბევრი შენიშვნა შეიძლება გითხრათ. მოიცადეთ ერთად, რომ სიტყვები მოვიპარო. სადაც წავიყო, თუ არ ვიმღერო. ჯიბაში. ძალიან ბევრს მარცხვენთ ამდენ ხალხში. თქვენ ამდენ პუბლიკაში გამოხოდით იმისთვის, რომ იმღეროთ. არა იმისთვის, რომ მივიღო შენიშვნები. იმისთვის ვარ აქ, რომ შენიშვნაც მოგცეთ და შენიშვნას მე იმისგან მივიღებ, ვინმაც გამზარდა. თქვენ თუ არ შეგიძლიათ არანაირი კომენტარის მიღება არავისგან და მარტო საკუთარ თავს უსმენთ რა, მე შემიძლია ძალიან გაგიადვილოთ საქმე, საკუთარ თავს უსმინოთ და მე პირდაპირ გეტყვით არა. ორი არა გაქვთ უკვე. ორი არა არა, სამი არა გაქვთ ნახვამდის. კარგად ყავით. მეოთხე იყოს, კარგად იყავით. კარგად კარგად ბრძანდებოდეთ. ეხ, რა სამწუხაროა. ჩვენმა გამოცდილმა ჟიურიმ ლევანს თავი ვერ მოაწონა. ლეო. რაო, რა მოხდა? აი ეს სიტყვები სად ჯიბერი ხო არ აი ესე წავიყო. დაიტოვე. ლევან! აქეთ, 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 ლევან, მან არ შეიძლება. აი აქ. ბეწვზე ვართ გადარჩენილები, ბეწვზე..